მოგესალმები ძვირფასოთელი, მაყურებლებო თქვენ უყურებთ გადმოცემას, რომელსაც ქვია სამნი დაკო. მაგარი ჩუაკი ხარ. ხო, მახსოვს იბერვიზია, გახსოვთ თქვენ, თქვენ არ გახსოვთ, იმიტომ რომ მაშინ გაჩნდით რომ რეპ ბეტლის საყვანა მოგიხდებოდა. არა, მაგარი იყო, MTV ახალი შემოსული იყო მაშინ, წარმოიდგინე რა დროს გეუბნები MTV რომ ახალი იყო და ესე რომ იყავდათ რა, ყველა წამყვანი და მე თვითონ სოფლიოში ხო, ეგენი ხო ჰიპ-ჰოპერები იყვნენ. კი, კი. არა, ჩვენთან ნებისმიერი ტიპი და მე გავაკეთე ერთხელ, ეს იყო 90 იგრე დაიწე გადაცემა. ესე კი არ წავიყვანე, არამედ წავიყვანე ფეხებით. ფეხებს ვიქნებდი ეს. მაშინ კიდე პლასტიკა მქონდა შესაბამისი. ხო, მაგრამ შემდეგ და არა კიჩურად წამოიღე. ფეისბუქი არ იყო, მაგრამ იყო გაზეთები, კომუნისტი, სოფლის ხორეო, ჯერ კიდევ და დამაყარეს კოკოლა ხანდაზმულმა. ჟურნალისტებმა რომ რამიშულა ფეხები თავზე დაგვალაგა ეკრანიდან. აი მაშინ ვიყავი რებელა ბავშვი, ეხლა გავიზარდე და აღარა ვარ რებელა ბავშვი. დღეს ჩვენ კიდევ ერთ რებელა გნიდა ბავშვზე ვილაპარაკებთ. ოღონდ რა ის რებელა არ არის ის, ეს არის ანზორ მელიაშვილი, ნიკან მელია. ნიკა მელია, რომელიც არის გნიდა ბავშვი, რომელიც სიტყვის კაცი. არა სიტყვის, არა სიტყვის არა კაცი, ანუ არა სიტყვის კაცი და რომელზეც უნდა მახვილი მიემართოს ნაცსექტის, ამიტომ რატო აგვიანებენ ნაცსექტა მის წევლებით განგმირვას, პოლიტიკურად მოკვლას, არ ვიცი. რა სიტყვით? რატო, რატო აგვიანებენ? მარტივი პასუხი მინდა, მარტივი. კაი. მე მგონი დაწყებულია. მე მგონია რომ განაჩენი უკვე გამოტანილია. ნიკა მელიას ცული ალესილია. არა, წესი აგებულია. წესი აგებულია. მაგრამ მაგას რა წესი უნდა აღო? წესი აგებულია. სხეულის ნაწილები განაწილებულია და ყველაფერი უკვე ჩვენ ნიკა ნიკა მელიაზე ბევრს ვილაპარაკებთ, მაგრამ ძვირფასო ტელემაყურებლებო, მინდა დავიწყო ძალიან მაგარი ვიდეოთი, რომელიც გურანდა ბილიხოძემ გამზადა სპეციალურად თქვენთვის. ესეთი განაცემა. კიდევ განაცემა კოკა-კოლა რომ უნდა იყოს სპონსორი. რატო ახსენებ? კიდე უფრო ესე უნდა. ეს არის. არა, ზემოდან. ეს იო-იო. ესე იგი, ყველა ვიცით, რომ მიხეილ საკაშვილი არის ფლიდი და ქონების მომხეჭველი, ოქრო და სექსი უნდა მაგას, როგორც დიადი გუბაზი გვეუბნება, მაგრამ ამ ბოლო დროს დასჩემდა რომ არის ღარები უქონელი და არის დედის კმაყოფაზე. ყველას გახსოვთ ხო ეს, როცა ამბობს რომ დედაჩემი არის ესეთი ძლიერი მეცნიერი, რომ ლექციებს კითხულობს და დედაჩემის კმაყოფაზე ვარ. მოდით ნახოთ ის თუ რა გამოიძია გურანდამ. კონკრეტულად ნახოთ რა ქონებას ფლობს დედამისი. დედამისი. მიშას დედა. აკადემიურ საქმიანობაში ჩართული ქალბატონი. შენ იცი დაახლოებით რა ფლობს და როგორ და ეს ქსელი პირველად უნდა უყურო. შენ დაახლოებით. არ იცი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ არ იცით რასთან გვაქვს საქმე. ელ ჩაპო. ხო, იხუმრე ახლა ეგ. არა. არა, იხუმრე ხა ელ ჩაპო ახლა ნარკო ქსელის. ხო, მაგრამ არა, ქსელი ახლა ნახე შენ. თხოვთ ჩართოთ ფირი. ჩას? ახლა როდესაც ყველას გვაქვს მატერიალური პრობლემები, ოჯახს ფინანსურად დედაჩემი უზრუნველყოფს. დედაჩემის შემოსავლით ვცხოვრობთ, მას საკმაოდ კარგი შემოსავალი აქვს. ინახავს თავს, ეხმარება ჩემს ცოლ-შვილს, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ და ხანდახან მეხმარება მეც. გიული ელასანია წყაროდმცოდნე, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორია, რომელსაც არაფერი განასხვავებს სხვა ისტორიკოს პროფესორ მასწავლებლებისგან. ერთი გარემოების გარდა, მან მიხეილ სააკაშვილი შვა. როგორც ჩანს, წყაროდმცოდნე გიული ალასანიამ სიმდიდრის მოხვეჭის ისეთ წყაროს მიაგნო, რომ სულ რამდენიმე წელიწადში ეს არაფრით გამორჩეული ისტორიკოსი დიდძალი ქონების მფლობელი გახდა. ეს წყარო კი მისი პირმშოს, მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს მიღებული პრივილეგიებია. მართალია, მიხეილ სააკაშვილს მაშინ არავინ დაუჯერა, რომ მართლაც დედის კმაყოფაზე იმყოფებოდა. ახლა როდესაც ყველას გვაქვს მატერიალური პრობლემები, ოჯახს ფინანსურად დედაჩემი უზრუნველყოფს. თუმცა ინტერესი ნამდვილად გააღვივა მსჯავრდებული პრეზიდენტის დედის მიმართ. ჩვენ დავინტერესდით, თუ რა ქონებას ფლობს გიული ელასანია და აღმოვაჩინეთ, რომ გარდა იმისა, რომ გიული ელასანიას პირადი ქონება საკმაოდ შთამბეჭდავია, ასევე მივაგენით სქემას, თუ როგორ მალავს იგი საზოგადოებისგან მის აურაცხელ სიმდიდრეს საქართველოს უნივერსიტეტის და მისი შვილობილი კომპანიების მეშვეობით.
იმისათვის, რომ მიგვექნო გიული ალასანიას ქონებისთვის, მთელი საქართველოს მასშტაბით არაერთ ქალაქსა თუ დასახლებაში ჩასვლა მოგვიწია. ვილისი, რუსთავი, ბათუმი, გარდაბანი, დედოფლის წყარო, ყვარელი, ბორჯომი, მცხეთა, ოზურგეთი, ზუგდიდი, წყალტუბო, თეთრი წყარო და ეს არათუ სიტყვები, ფაქტებით გამყარებული რეალობაა. მაშასე დავიწყოთ. გიული ალასანიას პირად საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება. ქალაქი თბილისი, ილია ჭავჭავაძის გამზირი, ბინის საერთო ფართი 197 კვადრატული მეტრი. ქალაქი თბილისი, პეკინის გამზირი, ბინის საერთო ფართი 95 კვადრატული მეტრი. ქალაქი თბილისი, იოსებიძის ქუჩა, ბინის საერთო ფართი 32.04 კვადრატული მეტრი. ქალაქი თბილისი, დიღმის სასწავლო, საცდელი მეურნეობა, საერთო ფართი 8600 კვადრატული მეტრი, ღირებულება 9.5 მილიონი ამერიკული დოლარი. ქალაქი ბათუმი, ჭავჭავაძის 5 ნომერი, ბინის საერთო ფართი 172.8 კვადრატული მეტრი. ქალაქი ბათუმი, გორგილაძის ნომერი 82, საერთო ფართი 172.8 კვადრატული მეტრი. ეს გიული ალასანიას ქონების მხოლოდ ის ნაწილია, რომელიც უშუალოდ მის სახელზეა გაფორმებული. მაგრამ არსებობს კიდევ ათეულობით მილიონი დოლარის ქონება, რომელსაც გიული ალასანია საქართველოს უნივერსიტეტის და მისი შვილობილი კომპანიების მეშვეობით ფლობს. ეს არის საკმაოდ კარგად ორგანიზებული სქემა, თუ როგორ შეიძლება უნივერსიტეტს, სტუდენტებს განათლებას ამოფარებული ფლობდე ათეულობით მილიონი დოლარის ქონებას. საყოველთაოდ ცნობილია გიული ალასანია, რომ უნივერსიტეტს ფლობს და მას რომ საქართველოს უნივერსიტეტი ქვია. თუმცა ეს უნივერსიტეტი სხვა ქართული უნივერსიტეტებისგან იმით განსხვავდება, რომ მის ბალანსზე აურაცხელი რაოდენობის ქონებაა. ასევე საქართველოს უნივერსიტეტს რამდენიმე შვილობილი კომპანია ყავს, რომლებიც თავის მხრივ ფლობენ ათეულობით მილიონი დოლარის ღირებულების ქონებას. ამ ყველაფერს კი ისევ გიული ალასანია. გიული ალასანიას მიერ დაფუძნებული საქართველოს უნივერსიტეტი. საქართველოს უნივერსიტეტზე გაფორმებული ქონება. ქალაქი თბილისი, კოსტავას ქუჩა, მიწის ნაკვეთი 752 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე 8183 კვადრატული მეტრი შვიდსართულიანი შენობით. ქალაქი თბილისი, კოსტავას ქუჩა, მიწის ნაკვეთი 9273 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე სპორტული მოედნით. ქალაქი თბილისი, კოსტავას ქუჩა, მიწის ნაკვეთი 721 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე 2858 კვადრატული მეტრი შენობით. ქალაქი თბილისი, კოსტავას ქუჩა, მიწის ნაკვეთი 867 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე შენობა 870 კვადრატული მეტრი. ანტრესოლური სართული 79.54 კვადრატული მეტრი. ქალაქი თბილისი, კოსტავას ქუჩა, მიწის ნაკვეთი 5059 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე 9058 კვადრატული მეტრი და 7426 კვადრატული მეტრი შენობით. ქალაქი თბილისი, ბოჭორიშვილის ქუჩა, მიწის ნაკვეთი 116 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე შენობებით. ქალაქი ბათუმი, ფარნავაზ მეფის ქუჩა, მიწის ნაკვეთი 80.78 კვადრატული მეტრი. თეთრი წყარო, სოფელი სამშულდე, მიწის ნაკვეთი 2644 კვადრატული მეტრი. თეთრი წყარო, სოფელი სამშულდე, მიწის ნაკვეთი 1125 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე შენობით. თეთრი წყარო, სოფელი აბრამეთი, მიწის ნაკვეთი 32071 კვადრატული მეტრი. თეთრი წყარო, ჯორჯიაშვილი, მიწის ნაკვეთი 22611 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე 6 შენობით. თეთრი წყარო, სოფელი აბრამეთი, მიწის ნაკვეთი 7046 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე შენობით. შვილობილი კომპანიების ქონებები, მიწის ნაკვეთები და ფართები. საქართველოს უნივერსიტეტის შვილობილი კომპანიები: შეპესე იუჯი სკოლა, შეპესე იუჯი ბაღი, შეპესე იუჯი მედიკალის, შეპესე იუჯი ციგნები. შეპესე იუჯი მედიკალის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთი, საერთო ფართი 429.940 კვადრატული მეტრი. შეპესე იუჯი სკოლა, ქალაქი ბათუმი, მიწის ნაკვეთი 1028 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე 1556 კვადრატული მეტრი შენობით.
შეპესე იუჯი ბაღი, ქალაქი თბილისი. მიწის ნაკვეთი 1684 კვადრატული მეტრი. მასზე მდებარე 694 კვადრატული მეტრი შენობით. 22 კომერციული ფართი აგლაძის პირველ ნომერში. თელ სამ ისტორიაში ყველაზე საინტერესო და ბურუსით მოცული საქართველოს უნივერსიტეტის ერთ-ერთი შვილობილი კომპანია იუჯი ციგნებია. პირველად Google-ის საძიებო სისტემით ვიცადეთ გაგვეგო რა საქმიანობს ეს კომპანია, მაგრამ აქ ღირებულს ვერაფერს მივაგენით. არ არის მითითებული საბაზისო ინფორმაციაც კი, მათ შორის არც ტელეფონის ნომერი. გადავწყვიტეთ მითითებულ მისამართზე მივსულიყავით, მაგრამ აქ იუჯი ციგნების შესახებ არავინ არაფერი იცის. აღმოჩნდა, რომ კომპანია იუჯი ციგნებს შესყიდული აქვს ბიზნეს ცენტრში 22 ინდივიდუალური მულტიფუნქციური საოფისე და კომერციული ფართი. ჯამში 1021.62 კვადრატული მეტრი. და ბოლოს იმაურაც ხელი ქონების გარდა, რაც გიული ალასანიას ბალანსია, დავინტერესდით დაახლოებით, რა თანხა შეიძლება იყოს სააკაშვილის აზრით საკმაოდ კარგი შემოსავალი. ახლა როდესაც ყველას გვაქვს მატერიალური პრობლემები, ოჯახს ფინანსურად დედაჩემი უზრუნველყოფს. დედაჩემის შემოსავლით ვცხოვრობთ, მას საკმაოდ კარგი შემოსავალი აქვს. როგორც გაირკვა, გიული ალასანიას საკმაოდ კარგი შემოსავლის სახით ამ აურაც ხელი უძრავი ქონებების გარდა მხოლოდ 2020-2021 წლებში შემოსავლის სახით მიღებული აქვს 3.104.000 ლარი. მიხეილ სააკაშვილი ყოველთვის იწონებდა თავს იმით, რომ მისი ოჯახის წევრი არ არის არანაირ ბიზნესში და მისი ოჯახის წევრი ნებისმიერ ფარულ ბიზნეს ინტერესებსა და ფარულ კავშირებზე, ან თუნდაც ქონების მითვისებაზე ისევე აგებდა პასუხს, როგორც სხვა ნებისმიერი პირი. პირველ რიგში გამოძიება უნდა დაიწყოს ჩემი ჩართულობის გარეშე და ეს სწორია, იმიტომ რომ გამოძიება შეიძლება დაიწყოს პირად ფოტოგრაფზეც და ჩემ ნათესავებზეც. ჩემი ბევრი ნათესავით დაინტერესდა გამოძიება და მათ შეექმნათ პრობლემები და მე ამას მხოლოდ მივესალმები. ყველა მიცის ჩემი ხასიათი, მე დანაშაულებზე არ ვუშვებ არანაირ გამონაკლის. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, მიხეილის ოჯახის წევრებისთვის ყველაზე სარფიანი ბიზნესი სწორედ სააკაშვილის ოჯახის წევრობა და ნათესაობა აღმოჩნდა. რას გეუბნებოდით? UG. არ ვიცი, ანუ მენა გაუგნებული ვიზიო. მე მართლა ესეც მართლა არ მოველო. არა, ელჩაპოა. ელჩაპო და ცოტა უკლია, მაგრამ მოგითხარი. გახსოვთ, მე ძალიან კარგად მახსოვს, რომელიღაც გადაცემაში ქადაგებდა ახალმოსული სააკაშვილი, რომ ისე არ მოხდესო, რომ არ მოხდება ისეო, რომ ჩემს რომელიმე ნათესავს მე ნიჭი აღმოაჩნდეს ბიზნესის და თქვა, რომ ბიზნესში რომ არ იყო აქამდე, მაგრამ ну რა ვქნათ, ნიჭი აქვს. მე ვერჯერ გამე გორდონთანაც ილაპარაკე. კი და აგერ როგორც აღმოჩნდა ქალბატონ გიულის, აღმოჩნდა გენიალური ნიჭი ფულის კეთების და თვეში 1.5 მილიონ ლარს ქეშატა კეთებს და პლუს აი ასეთი გიგანტური თვეში არის წელიწადში. საქართველოს 1% ფლობს. არა, 1% არა, ну, არ ვიცი რამდენს. როცა ბიზინა ივანიშვილს კვადრატული დეციმეტრობით უთვლი იმას, რაც მას სულად პატიოსნა და საკუთარი შოუ. არა, არასწორი შედარება, იმიტომ რომ ბიზინა ივანიშვილს ბევრად მეტი ქონება უნდა ქონდეს, ბედურად მეტი გავლენა უნდა ქონდეს და ყველაფერი, იმიტომ რომ კითხვა რო ჩდება, რომ საიდან არა, ის არის ოფიციალურად რესპექტაბელური მილიარდერი, რაც ნიშნავს, რომ არის Google-ის აქციონერი, არის, ანუ ვაფშე სხვა კალიბრეთ. ეს არის, ეს არის ჩვეულებრივი, აი ოლიგარქიას ხო ებრძვიან. აი, ანუ ოლიგარქიას ხო ებრძვიან, აი კლასიკური მაგალითი, მართლა სასკოლო სახელმძღვანელოდან დაწყებული, უნივერსიტეტის კათედრებზე მაგალითად ისტორიული მიმართულებით, ლავრც პოლიტიკური მეცნიერების მიმართულებით, ეს უნდა ისწავლებოდეს, რას ნიშნავს დაახლოებული პირი სახელმწიფო აპარატი. ეს არის, მეგობრებო, კლასიკა. კლეპტოკრატია შეიძლება ასე იყოს. ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, მოპარული, დაძარცვი. ხო, აბა, რომელი ის, რა ქვია? ჯერ ეს მიწის ნაკვეთებისადმი რაღაც მანიაკალური სწრაფვა. სხვადასხვა სოფლებში, ბათუმში რამდენი რამე აქვს. ხო, ეგ სხვა ჩერს გოიმური. რუსთავის ზატკაცზე რამხელაც სიხარბის ილუსტრაცია არის. არ არის სიხარბის, სხვა ბიზნესის ვერკეთების. ეგ არა, ეგ ხო. რო აი რაში, მოდი. შემოქმედებითი მოდი მიწაში შევდოთ ფული და ფულის
მოპოვების შესაძლებლობა გააქდა. უძრავი ქონება ძალიან მაგარი რამეა რა. რაღაც შევქნათ მაგის მაგარი პროსტა ვიყიდი და მე თუ რაღაცა გავაქირავებთ მე მაგაკ. ხო ნუ ეგ ცალკე პრობლემა არის შენი, რომ კრეატიულობის მინუსი არის, მაგრამ სიხარბე რა არის? კრეატიულობის და პრაგმატულადაც ყველა ამდენი ცხოვრებაში არასოდეს არ დაგჭირდება რა. ესე რომ პროსტა ფლობდე. როცა ან არავის არ აყენებინებ, ან შენც ესე ფიზიკურად არ იყენებ გარდა იმისა, რომ პროსტა ფინანსური შემოსავალი გაქვს რა იქნება. ანუ რისთვის არის? ხდები? ანუ აი შეიძლება ფული რამდენიც გაქვს, მაგდენიც არ დაგჭირდეს, მაგრამ რა. არა, ფულის ფულს როგორი შევხო მაღაზია მე? მეგობრებო, ყურადღება. რას უშ? ჩართეთ ფირი. მოუწოდო დემნილ პრეზიდენტს ჩამოვიდეს. მე მაგალითად მის ადგილზე აუცილებლად ჩამოვიდოდი. მე ვფიქრობ, რომ უნდა ჩამოვიდეს, მაგრამ ეს ჩემი მარტივი კოლეგიალური გაფრინდება. კატეგორიული წინააღმდეგობები ვიცოდი, უცხოელი კარგი დაუჭერა მაგას. მადლობთ. ეს მე მელია პირველად. დიდი ტრაგედიაა სკარში. მელია ის რაც ამოსაც მართალია. იმდენ რომ მისგან პირიქითვის ყველაფერი აქაც ეგ მოხდა. აქ მართალს ამბობს, ოღონდ იმიტომ ამბობს მართალს, რომ სად ერთ განსხვავებას ამბობს მეორე განსხვავებას. ფარულ ჩანაწერში მართალს ამბობს. ფარული არ არის, მოდი. რაც არის როგორიც მან ხوارიც მახوارიც. როგორ არის ის ის რო იწერენ? დარწმუნებულია რომ არ არის გამორიცხული, რომ ეგეც როგორ გითხრა, იცი 20 კაცით არის გარშემორტყმული. ეხა ხო, სავარაუდოდ ვერ ხედავ. თუ დებილი არ არის, აი მე როცა ვარ ვიღაც უცნობებით გარშემორტყმული. ხო, საჯავ რაღაც ლაპარაკი ვიცი. არა ვარ დარწმუნებული, რომ ამ დროს არ მიდება. სადღაც დაგხვდება ეგ ლაპარაკი, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მას გეუბნები, რომ სავარაუდოდ ვერ შეამჩნია, რომ იქ კამერა იყო, თქო. მაგ მომენტში, ესე იგი მელიას ის მიხვდით, კამერის წინ არ შეუძლია სიმართლეს ლაპარაკი. მე ხო დაადასტურა თავის პოსტში. პოსტი არ დამიკითხავს მე საერთოდ, დაადასტურა. მაგრამ ანუ ეს რას ნიშნავს რა, რომ მელიაცკი, მელიაცკი, ანუ მელია ერთ-ერთი ყველაზე დაბალორგანიზებული ნაციც კი ამბობს, რომ მან იცოდა, როგორც სალომე სამადაშვილმა თავის დროზე, რომ მიშას არავინ არ დაუჭერდა მხარს, მისი აქ ჩამოსვლა იქნებოდა აბსურდის ტოლფაზი, მას არანაირი მხარდაჭერა რეალური აქ არ გააჩნია, მაგრამ ეთერებში ეს რატო ამბობდა ეთერებში? აი ამაშია საქმე. რატო საუბრობდა ამას ეთერებში? და მე ამჯერა რომ ეს რეალურად მიშას ეუნებოდა, რომ არ ჩამოხვიდა. გარდა ამისა, კიდევ ერთი რამითაც დაგვამახსოვრა, თუ შეიძლება გაუშვით ფირი. ა, ედა აი არაუშვს. ჩამოვთვლით. ტანქსრო თვალი გააყოლეს. ხო, აი ტანქსრო თვალი გააყოლეს. მოდი მაგაზე დავიწყოთ შელაპარაკი. მე გავუშვებთ ამის დამამტკიცებელ საფოს. მოკლედ, რაღაცა ისეთი სიგიჟე თქვა, თავისთვის ისეთი პოლიტიკოსმა კი არა, არავინ არ უნდა თქვას ესეთი. თუმცა ესე რომ ეგონოს, რა თქმა უნდა ეს არ არის ეგრე. მან ეჩვი შეიტანა ქართველების და კონკრეტულად მეგრელების პატრიოტიზმში. თან მეგრელია თვითონაც. თვითონ მეგრელია, კაი, ამოეწერება ეხა ეს ძალიან მაგრამ მეგრელების სიიდან ამოწერენ. ანუ ტანქსო მეგრელებმა თვალი გავაყელეთ, დავაყოლეთ, ანუ არიო. დავაყოლეთ, არა, გააყოლეთ. გააყოლეს, არიო მეთოდ. ზოგადადო 21 წელსიო რუსები რო შემოვიდნენ. ვინიომაო, ვინიომაო და ინტელიგენციამ და ჯარმაო, ოფიცრებამ, ოფიცრებამ რო ხალხს დახარდა, დახარდა ლენინის დეკრეტებს უფასო მიწები და ასე შემდეგ და არიომაო. საერთოდ საქართველოს პატრიოტიზმში შეიტანა ეჭვი იმ ძალის ლიდერმა, რომელიც როგორ დივიდენდების დაწერა უნდა, იცი ამ სიაბან პატრიოტიზმს, რომ მეტი არ შეიძლება. თქვენ თქვენს კომენტარს. მოდი ზოგადად მელიაზე, მელიას ამ ჩანაწერებზე და ამ ამბებზე. ხო, გავაერთიანოთ. ხო, რა გავაერთიანოთ. ეხა მელია პირველი რაც გვახსენდება ალბათ მელიაზე როგორც არის აქეთ გუბასთანი კიდე რო გვახსენდება მისი პრინციპულობა და მისი ოდიოზურობა და სასაცილო გამონათქვამები და ეს რაღაცნაირი ქოთქოთა კაცის სახეხადი აქეთ არის მელია რომელზეც გვახსენდება ადამიანი რომელიც თავის სიტყვას ვერ ასრულებს და რაღაცა მეტაფიზიკური დაღიას ადევს რა რომ უბრალოდ რასაც იტყვის საპირისპირო არის ხო საპირისპირო რა ეხა აქაც რაც მოხდა იგივე ბედისწერის ეს არის რა რასკლადი ზუსტად რომ რაღაცას ლაპარაკობს პირდაპირ ეთერში და ამბობს საპირისპირო 20 კაცია შეხვედრაზე ანუ პირდაპირ ეთერში ამბობს სრულიად სხვა რამეს ანუ მელი არის ყველაზე სიაფანდი კაცი ეხლა მოდი ამას რო შევეხოთ რა მე მელიაზე ღრმად ვარ დარწმუნებული ბო
ბოლომდე ვარ დარწმუნებულიო, უკვე განაჩენი გამოტანილი აქვს ნაციონალური მოძრაობის სერიოზული რისხვა მოხდება იქ. პეტრეცის კარიშვილი, გია ბარამიძე, ბნელი ორთოდოქსი ნაცები შენ ხვდები რას უზავენ მაგას ამ სიტყვების გამო, ამ ყველაფრის გამო. ამას დამატებული მელიას აქ ერთი ფუნდამენტური შეცდომა კიდე დაშეგული არ შეცდომების შეცდომა ვაფშე მელიას ჰობია, მაგრამ მათ შორის რა ერთი კიდე. ეს არის რა, რომ ის თავის თავს აპოზიციონირებდა როგორც მებრძოლ ტიპად, როგორც რაღაცა ეს ცხელთავიან ტიპად, ხულიგან ტიპად. ეხა გადაიქცა დაპატარავებულ რაღაცა იმის რა ქვია მოგერიების იმაში რა ქვია პროცესში მყოფ ტიპად რა. ესეც აღსანიშნავია. მელიამ რაც გააკეთა, ეხა არე ის მახსენდება, კაცრო სახლი დაეწובה და არც ახანა მიმიღონდა, არც იქანა დაურჩეო. აი სად უნდა წავიდეს მელია, უკვე აღარ ვიცი. მოდი, და ბოლო აქცენტი ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ხშირად გვიკამათია ამ ეთერში გუბაზის და მელიას ჩხუბზე. რაზე იყო? მე გუბაზს ხარეს უყავდი და რაზე იყო ეს ჩხუბი გამახსენეთ? მიშაზე მეტი მიშის ტიპად. არა, რაზე დაიწყო ჩხუბი თქო? გუბაზი რას ამბობს? ნიშა უნდა იყოს თუ არა აქო? ხო. ო, ყოფილა თუ არა მართალი გუბაზი? მოდი დავუშვებ რა თუ შეიძლება. ჩართეთ. აი კაცი ტყუილად დაჭაგრეს. ეს არის დეკლარირებული პარაჟენჩესტვა. ხო, ჩვეულებრივი გამოთქმული პანიკის გავრცელება პარაჟენჩესტვა, რასაც ვითომდაც ებრძვიან ნაცები. და მეგრელებზე პირდაპირ ამბობს, რომ ესენი ყოფილან კოლაბორაციონისტები, რომლებმაც ნუ თვალი გააყოლეს, სხვა ახსნა არ აქვს. არიომეს ხო? სხვა ახსნა არ აქვს, ხო? თვალის გაყოლება, რას ნიშნავს? არა, მეგრელები ამას თვითონ გასცემენ პასუხს. აი ერთ-ერთი მეგრელი მე გონია რა. ბაჩოდიშარია ცელსამიროში იყო. კოლაბორაციონიზმი ალბათ სწორი აქცენტი არის, იმიტომ რომ რას გულისხმობს მელი რეალოდ ეგ ან პარიზში, როდესაც ნაცდები შევიდნენ და იქ რო კონკრეტული ფრანგები იყვნენ, ვინც თანამშრომლობდნენ, გვერდში ედგნენ, თავიანთ ხალხს ასმენდნენ, აჭერინებდნენ, კლავდნენ, ებრძოდნენ, იქ ითფობდნენ ხელს, ან რეალოდ მაგას ამბობს, რომ თვალი გააყოლეს, ნიშნავს ეს, რომ მათთვის ეს პრობლემა არ იყო, პირიქით მათთვის იყო ეს მეგრელებისთვის. იყო ეს კომფორტის მომტანი, ანუ მათ უკეთესი საქართველოს იქნებოდა, როდესაც რუსეთი აქ ჯარს დააფუძნა. აი არა და არ შეიმჩნიეს. ხო, ანუ ამ კალიბრის ბრალდება და შეურაცხყოფათან ერთად. იმიტომ რომ ანუ ეს ერთი რო შეურაცხყოფს შენ როგორც თან ამ გორო შემთხვევაში ამდენად როდესაც ხდება განზოგადოება და კონკრეტება რომ მეგრელებმა გააყოლეს კონკრეტულად თვალი რა. ანუ ერთი ეს ხო რომ ძალიან დიდ შეურწყობს გაყენებს და ღირსებას გართმევს მისი ეს სიტყვა. მეორე არის რომ შენ ისეთ ბრალდებას გიყენებს რომლის გამოც ციხეა რა. ანუ რომლის ანუ შენ ქვეყანას უღალატე ესე იგი ისე მარტივად. ანუ შენი ქვეყნის დამხობას, შენი ქვეყნის გუბერნიად ქცევას ისე უშფოთველად მოაწერე ხელი. ან აღარ ახარ შენ ჩასაცვლელი რა. ჩემი აზრით, ეხა ჩვენ მაშინ არსაც ვეძებთ ხანდახან ან ოდნაურმას, მაგრამ არც თუ ისე ზედაპირულში დაარს ვეძებთ მელია სიტყვაში, მაგრამ მე მგონი უბრალოდ ისეთი იდიოტია, რომ წამოაყრანტალა. ესმის, ანუ აი როგორ ორღობის დადგებიან, ვერ გაიაზრა ვაფშე რა სამბობდა და რა შედეგი მოყვებოდა. დადგებიან ვიღაცა აი ნაკლებად ინტელექტუალურად განვითარებული ტიპები ორღობეში. ანუ ის რო ხსნია პოლიტიკას. აი ეხა ძა მაგა რაღაცას ვიტყვი და მე მგონი მაგან არის ის რო პოლიტიკოსია. მაგას ეს გათვითცნობიერებული არა აქვს. ანუ
ის ვერ ფლობს ხუჩი შპანა. ხო, ოღონდ წარუმატებელი იქაც წარუმატებელი, ხო, ხო, შპანა მართალია, ძველი ბიჭიც არა. ხო, რა შპანა. ხო, ანუ მან არ იცის. ანუ ესე ლაპარაკობენ სამზარეულოებში, ნარდის თამაშის ან დომინოს თამაშის დროს. ეს რო არის საერთო სახალხო ლიდერი, როგორცაც თავს უწოდებს და უწოდებენ. ეს ვერ გაიაზრა და მეგრელმა ტანკ თვალი გააყოლა აშკარად აი უბირი ადამიანის ნათქვამი, რომელიც სიტყვას არ აკონტროლებს. არიან ადამიანები სხვათა შორის, მეგობრებო, არიან ბევრი არის ბევრი ადამიანი, რომელსაც არ მოეთხოვება სიტყვის ესეთი კონტროლი, იმიტომ რომ მასზე არ არის რაღაცა პროცესები დამოკიდებული და ამას რო კითხო, ეს უნდა მოვიდეს ხელისუფლების სათავეში. და როცა ამბობს რომ მეგრელმა ტანკ თვალი გააყოლა, ну ეს იმდენად მიუღებელი, იმდენად არასწორი და ბევრ ასპექტით არასწორი ნათქვამია, რომ ჩამოთვლაც არ. ესე იგი, უბრალოდ წამოაყრანტალა რა. შენთვის და ბაჭო, შენთვის რა, აი ამ ვიდეოდან რომელი ეპიზოდი, რომელი პასაჟი უფრო პრობლემური იყო, ის რო ეს 2008 წლის ომში ხო თუ ის რო მიშაზე ესე თქვა. 21 წლის ომსაც შეეხო, სხვა შორის. ხო, მაგასაც ამ ორი ეპიზოდიდან. ამას დავაზუსტებ. რითაც ხაზი რას გაუსვა, იცი რომ ქართველები ოდიდგანვე ვართ ლაჩრები, ტრადიციულად კონფორმისტები ჩვენი. მაგრამ მაგასაც ქართველი თან ელიტა ხოძეა. რიგითი ქართველი გამყიდველია. ხო და გეკითხებით აი ამ 2000-ში ამბავი რა თქმა უნდა. 200-ში მეთქი. 200-ში ამბავი, ცალსა. რატო? 200-ში ამბავი სახალხო ამბავი არის, ანუ რიგით ადამიანს შეურაცხყოფს ის. და მიშას თემაში იმას ამბობს პროსტა, რომ მე ხო საჯაროდ ვიტყუებოდი და შეიძლება უნდა. არა, მე გეკითხები მელიას სრული კონტექსტის გათვალისწინებით ამ ვიდეოდან, რომელი პასაჟი უფრო პრობლემურია, მიშას ნაწილი თუ ომის ნაწილი? ერთი შეწვიდა მეორე მოხარშია. ხო, მაგრამ რომელი უფრო არის? მე რომელია შეწვიდა, რომელი მოხარშია? 2008 წლის პასაჟი და აღმოჩნდა რა უბირი და დებილი ადამიანია. და მიშას პასაჟით, მიშას პასაჟი როგორი იყო, იცი რომ ჩვენ მაინც ვიცოდით მისი გამონათქომებით, მისი ქცევით, ის რომ პრეზენტაციაზე მიშა არ ახსენა, გახსოვს? რაღაცფერად პრეზენტაცია რა ქონდა და მიშა არ ახსენა. ჩვენ დაახლოებით ვიცოდით რომ მათ შორის სერიოზული დაპირისპირება. ახალი ესე ვთქვა, აი აღმოჩენა, არაფერი არ ყოფილა. ჩვენთვის აღმოჩენა იყო ისეთ იდიოტისთვისაც კი როგორც არის მელია, როგორც წაუწდება სიტყვა, აი როგორ გაუხსენს რა. შირად მოსდით. ჰა? ნაცებს ხო ექსში. ხო, მაგრამ ნუ მელიას ასეთი დონის ნაცისგან ყველაფერი მოსალოდნელი. ასეთი დონის ნახე შენ შალვა დარჩიაში უმა გახსოვს რა დაწერა რამდენიმე დღის წინ? მე მომიჩემნია რუსის ტანკში. რუსის ტანკში. აი ხა წარმოიდგინე ეს რო შენ დაგეწერა. ხო, რა სამ. ხო, ანუ ნაცისგან ეს ნარატივი, ნაცისგან დარღვევა თავისივე შექმნილი მოგონილი პატრიოტიზმის ლეგიტიმური რამეა. მაგრამ მიშას ნავიდან როცა გადმოხდა უკვე დეკლარირებულად, ეს იყო მელიას დასასრული. ერთ ვიდეოს გაუშვებს, სააკაშვილის ვიდეოს, რომელიც სასამართლოზე რო იყო, მაშინ წარმოსთქო ეს სიტყვა და ფრაგმენტი. მაგრამ ნუ შეუძლებელია ესეც წამოსდენა, ჩემი აზრით, წამოსდენა ზედმეტად შეიჭრა როლებში. გაუშვით. ასევე წავაკვირდით ზუგდიდს და ეს ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკური პროცესები ქვეყანაში დაიწყეს. ეს საუბრობს იმ გარიგებაზე, რომელიც ამანდა გახარია ერთმანეთთან დადო. მაგრამ ეს რაღაცა მაინც არ უნდა თქვა ესე. ნუ რა თქმა უნდა ყველა საგანმანათლებლო. არა, ახან მალავენ მაქინაგმა გამომდინარე არ უნდა თქვან. ესენი ხო არ აღიარებენ. ყველა საგანმანათლებლო მიიცის, რომ გახარია არის გნიდა და შეკრული არის ნაცნობი. ამან რატო თქვა? თავის თავზე მიიწერა. რომ მევქენი, ავარჩვით. მე მევქენი. მან და გახარიამ რა. ანუ ნაცებმა და გახარია. და გახარიათ ამანამუშავა. კი, წავარჩვით ხალხო, რას ნიშნავს წავარჩვით? ესე იგი, всё, გახარია ეგ არის რა, ჩემია. ერთად მუშაობთ, ერთად ვარტმევ. თან მიშასგან სიტყვა წავარჩვით რაც უნდა ჯერს. ხმები ამდენ ცუდ ასოციაციას აღძრავს. ხო და ნუ აი ესეც სიხარბე, აი. კი. აი როგორც აი რაღაც წამოსდენა უნდა ეთქვა და ზასტალბილურ ესე მოიქნა. წავარჩვით მე და გახარიამ წავარჩვით. ვერ მოითმინა. ვერ მოითმინა. ხო, ნუ კარგი ეგეთ ვერ მოთმინებ, შენ მართალი ხარ. მაგათ ჩვევიათ ვერ მოთმინები რა. რაც ძალიან კარგად და საკაიფოდ გვაძლევს საშუალებას, რომ სიტყვის კონტროლი როგორც ნიკას არა, ისე მამამის თუ გახსოვთ. ხო, მამამის საერთოდ არა. აფხაზეთის ომზე. აფხაზეთის ომის დროს ქართველებმა ისეთები მიქარეს, რომ რუსების ხარეს ვიყავდნენ. და აი, კიდევ ოჯახში ესე ფიქრობენ ქართველებზე, ესე იგი. მამაშვილი მოკლედ. მელიამ ეს რო იყო, ფიქრობს თქო. Просто ვერ მიხვდა რომ ეს რაღაც სახში არ ზის თავისიანებთან და იქ არ შეიძლება საჯარო დამის თქმა.
ხოდან თავის რეალური წარმოდგენა და მიმართება როგორიც არის მაგ საკითხზე ის ილაპარაკა. გულახდილი იყო ძალიან თელმა გამოსვლაში. ისე მელიას პოპულარობას დაითვლიდა კაცი ეხა ამ ეტაპზე. რამე საინტერესო სოციოლოგიური კომპანია. ინდია. არა, არა, ინდია არა. თავარმა უნდა შეუკვეთ. უფრო სწორად ინდიის ქართული რედაქცია. თავარმა უნდა შეუკვეთ. რამე ესეთი სერიოზული რესპექტაბელური სოციოლოგიური კომპანია, კაი გამოკითხვას გააკეთე. მე მგონი რომ თავარი გააკეთე. მელია ნაცნობი. აი თავარი ასაკეთებს ნაცნობის ლიდერშიპში. თავარი ამას აკეთებს გაუშვითხოს მაგრამ რომ ვინ არის ესეთ ყველაზე ავტორი. რა სისულელეა შეხედე. რა. აი ამ საქმეზე მე სამ პრეზიდენტისთვის ბრალის წარდგენა რაც სამწუხაროდ უკანონპროცესულს მოხს. ამ საქმეზე საჯ ბრალის წარდგენა შე უკვე ისაუბრა პრეზიდენტმა სააკაშვილმა. პრეზიდენტმა შეიძლება საქართველოსთვის ბრალის წარდგენა სხვა იმ ხალხისთვის, ვინც დამოუკიდებელი საქართველოსთვის იბრძოდა საუკუნის დასაწყისში და ასე შემდეგ. მიხეილ სააკაშვილი არის ამ ქვეყნის პატრიოტი, დიდი ადამიანი ამ ქვეყნის ისტორიაში, ამიტომ სირცხვილია ამ ამ ფორმალობებზე ლაპარაკი უბრალოდ სირცხვილია. ხო, ანუ რატო ქოშინოს მანამდე ვიღაცა მაგინა კიდე და ზგია? 4 კაცი და ამბალით რო დადის. ხო, რატო? კაი, გასაგებია, მაგრამ ყველას მაგარი რა არის, ცი? ბრალი აქვს დადასტურებული პრაქტიკულად. ესე იგი, იყო უკრაინაში და აღმოჩნდა საქართველოში უკანონოდ განმოლახა საზღვარი. ეს ბრალი არის დადასტურებული განაჩენი ელის 100%-ით. და აქ რა არაფერი არ აქვს სათქმელი, იძახიან როგორ შეიძლება ესეთი დიდი ფიგურა გმირულად შემოვიდა საქართველოში და რაღაც იურიდიულ ფორმალობებს რატო აკვირდებოდა და ვინ იძახის ამას? იურისტები იძახიან. ადვოკატები იძახიან. ადვოკატები ლექსი, ადვოკატის დასაცავი სიტყვა არის პოემა იმის შესახებ. პოემა. ბექამ რო თქვა? პოემა. ხო, როგორ შეიძლებაო გმირსო გმირობისთვის სისხლის სამართლის ეგ რომ კანონში წერია. რაღაც მომენტში მე ველოდები რომ მიშას ან მიუძღვნილ პოპ დითირამბას რაც არის მიშამ პრეცედენტული სამართლის ნაწილია. სიტყვა წარმოთქვამენ ერთხელაც. პრეცედენტული სამართლის ნაწილია რომ რაღაცა ესე იგი გამონაკლისი დაუშვათ და ის ხო? ხო და ამას ამბობენ თან ხატოვანი სიტყვებით. კი, კაია. ხო, არა, საგიჟეთია რა. მეგობრებო, მიშა რო გამოვიდა ეს, შეხედეთ თმები მაგ კრეჭილიო. რა, თმები მაგ შეკრეჭილიო და იქ იმას ეგები არ მოვიყვანეს. მაგაზე რო ამიტყდა ტირილი ბიჭო აღარ გავჩერდა. რა არის? ჩვენ მეგობრებო, ყავს მოკავშირე. გაუშვა მოკავშირე? ეთერში გაუშვა მოკავშირე. მე დავინტერესდი ვინაა მოკავშირე. საგები უბრალოდ ნაცემარი მოძრაობის ლიდერების პრობლემა ხო ეგ არის ახლა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სადღაც შეიძლება მელიას ნათქვამიც აქ რო აი მიშა ჩამოვიდეს და ჩერგო ძალიან უყარდა სიტყვა სასარგებლო იდიოტი. ეს და თვითონ გამოვიდა კლასიკური, აი ილუსტრაცია სასარგებლო იდიოტი თუ გინდა ახსნა. აი ჭერგო რა. იჭერენან ასე შემდეგ, მაგრამ ახლა ჩემი თვალით მაგ ნანახიდან გააკეთეს კიდეც ქოსებმა კოლაჟი იმისი, სადაც იძახის როგორ უნდა ჩამოვიდეს მიშა, ხო? და ესე თუ ხერხულ მდგომარე ჩვენ კოლაჟი, მე დავდე იმ კოლაჟზეა საუბარი. ობებს აიცილებ თავიდან ზოგადად რო წესიერად მოიქცე. 2016 წელსაც იცოდა მელია მაგალითად რო ამერიკა და ევროპა სააკაშვილის ძალაუფლებაში დაბრუნებას მითუმეტეს ინფორმით რაფორმითაც მას ეს სურს არ მიესალმებოდა, ხო? მაგრამ 2016 წელს ჩვენს როცა აი ამას ვხედავდი და ეს რეალობა ეს ყვილი კი არ არის მართალია სიმართლეა და ამ სიმართლეს თვალებში უნდა შევხედოთ. არ უნდა ევროპას და ამერიკას ინფორმით ძალაუფლებაში დაბრუნებული სააკაშვილი რაფორმითაც იყო, იმიტომ რომ იმასთან შედარებით რასაც იმ ცხრაწელში მის ის კიდევ უფრო დეგრადირებულია მისი რიტორიკა და შეცვლილია ხო ძალიან ბევრ ამაზე შეხედულებები და წარსულს აბრალებს მის თავის წინა. მადლობთ, მადლობთ. ანუ ეს ადასტურებს იმას, რაც ისედაც ვიცით, ხო? არა. აბა, თამარა ჩერგონლეიშვილი. კი ბატონო, შეიძლება მომენტებში არ უშავო, შეიძლება შენთვის, იმიტომ რომ რაღაცა განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევ, მაგრამ თამარა ჩერგონლეიშვილი ვერასოდეს ვერ ამბობს სიმართლეს, რა და ეხა, кайგე რა თქვა, ის 9 წელიც ცუდი იყო, ეგ გამოუვიდა. ხო. ის 9 წელიც აღარ უნდაო, რაზეც თამარა ჩერგოლეიშვილი. აი, ეგეთი გამправებელი მე ვაფშე არ მახსენდება. მე გიგოცირიძე არ ყოფილა ეგეთი გამправებელი. ბლიდნიეთ მე გიგოცირიძე. არა, მე გიგოცირიძე არ ყო, დაქხეულის იქ მაგარში. მაგარი კიდე. თამარა. მაგარი მაქვს, მაიცა.
უანტანამოს ადარები და იმას ციხის კადრის. არ უნდა ეძახოთ, ორე იგივე მახვილით მოგდგებიან შენ. ანუ მე ვიცოდი რომ ელიას თავს თქვათ შიგნით ნაციონალურ მოძრაობაში რაც ახლა ხდება, რომ ის მას მე ჩემი აზრით უსინდისოთ იქ რაღაცებში ადანაშაულებერო რომ თითქოს მოსყიდულია, თითქოს იქ რაღაცა ბიზნესთან იმაში შევიდა, თითქოს იქ აქციებს შლის და ასე შემდეგ. ეს სრული უსინდისობაა მელიას მიმართ. უბრალოდ მელია თავად იყო ამ ყველაფრის მონაწილე 4 წლის წინ. გაიგე რა ძახი ის? მელია თავად გვაბრალებდა ჩვენ ამასო და აბაროტია ესე აუღო ღმერთმაო. ღმერთმა კი არა, რა ვიცი. და ეხა თამარა ჩერგოლეიშვილი რომ სიმართლის ტიპად ფიქსირდება, ეს არის მიშაზე და მელიაზე უფრო დიდი ტრაგედია. მე ძალიან მომწონს თამარა ჩერგოლეიშვილმა რომ გაშიფრა მაგალითად მიშამ შულდაძე, ერთ ჩატში ვიყავითო. გაშიფრა რა დაადასტურა რომ მართლაც ესე თამარა ძალიან არასწორი ქალია. აი, როგორი არასწორი, იცი? ადამიანს რო აქვს გაправოებული ციხის კადრები. ციხის კადრები. და გირგვლიანი აქვს მაგის ხმას. ციხის კადრები აქვს გაправოებული თეატუთბერიძეს. ციხის კადრები ესე თეატუთბერძეს გაправებული არ აქვს. თეატუთბერძე თქვა რომ მირჩენიო პატიმრებს ჟიმა მაგას ვიდრე ბარიგის გაправებული ეგ რა გაправებაა? თუნდაც თქვა რომ სწორია ეგ რეალია. სწორია. ვაფშე არ არის გაправებული. სხვათაშორის სადისტის პოზიციიდან ეს უფრო მართალი არის ვიდრე მოკლედ რა თეატუთბერძემ დაგანახა რომ ადრეო სხვა გაგჟიმავდაო და ეხა არ ჯობიაო ხელისუფლებამ გაგჟიმოსო და ახობით ეგ თქვა მარა ვერავინ ვერ გააპრავა, მიშამ ვერ გააპრავა ეს, არ ვიცი, იმ პერიოდის ლიდერშიპმა ვერ გააპრავა, მახსოვს რომ კალმახელიძე იყო, ხო ხათუნა? მოხსნეს ეს დემონსტრაციულად და რაღაცები აკეთეს, რა. თამარა ჩერგოლეიშვილმა, კაროჩე, მომენტ ეს რა მოხდაო, ეხა ეგრე ამერიკაში რაღაცა გუანტანამო და ისინი ხდებოდა, კარგი ახსოვს ეგ. ხო და ეხა ამის მერე რო სიმართლის ტიპად და ობზერვერად და ცოტა ანალიტიკური პოზიციიდან და განყინებულად საუბრობს, ძალიან სასაცილო. აი, ყველაზე დიდი ტრაგედია და ძალიან არაჰიგიენური აქტია ზოგადად. ლაშაბერულავა ის თვით არის? კი, ვიცი. ლაშაბერულავა არის სუპერ ნაცი. ვიცი. ამბოლოს პოზიციები აქვს. მე მახსოვს დრონიჯი და ისე ხო? არა, არა, დრონიჯი მე მგონი ის არის რა. არა, დრონიჯი იყო ლაშაბერულავასი. დრონიჯი იმისი არის ხო, კაპანაძეროა? არა, ეგ იყო ITV. არა, ეგ იყო აიპრესი არა. არა, ეგ იყო რაღაცა ეგეთი. დრონი იყო ლაშაბერულავასი. ნახდათ? ხო, ნუ რა ნაცია, ხო? მეგანაცი. ნიკა მელიაზე აი რას ფიქრობენ? ეგეთი საშუალო სტატისტიკური 20 წამოჩიტული ნაცები რა. ჩემთვის ყველაზე პრობლემარული იყო სიტუა, რომელიც ნიკამელიამ ბესო თამლიანის მისამართით გამოიყენა ააგდესო. გახსოვთ ბესო თამლიანი გორილა, რომელიც დახტოდა. პრესაჯი? პრესაჯიც არა. კი, არა, კაპანაძის იყო პრესაჯი. კი ბატონო. რომელიც წაართვა იმას. ნაც აქტივისტი არის, რომელიც ველურივით დახტოდა იქ ჯიხურზე, დათვი ჯიხურზე და ლამობდა პოლიციის გადაგდებას. მანამდე პოლიციელებს ურტყავდა. ურტყავდა პოლიციელებს და მან და დააკავეს და ნიკამელიამ ბესოთამლის მიმართ გააჟღერა გამოიყენა ააგდეს. ეს სიტყვა ბილად რომ თქვა, ცუდი სიტყვაა და პლუს ასოცირდება ქოცურ ნარატივთან, რომელიც საკლუბო აქტივისტთა თვით ინიციატივას გამორიცხავს და მათ მართულობას გულისხმობს. არა, ვაფშე არ არის მართულობა. პარტიის ლიდერმა, რომელიც ამ სიტყვას იყენებს, ყველაზე გამოკვეთილი აქტივისტის დღეს უპირობო პოლიტიკას მიმართ მინიმუმ ბოდიში უნდა მოიხადოს. მაქსიმუმ უნდა გადადგეს. ეს ეხა წერს? კი. 20 წუთის წინ. ჯერ არ წვიდა. სანამ უნდა გადადგეს მელია? მელია, სანამ უნდა გადადგეს თავმჯდომარეობის პოსტიდან. კიდე თავმჯდომარეა. ა მელია თავმჯდომარეა. რა თქმა უნდა. აბა კობანაყოფია ვინა? რაღაც აკეთიკიდან მიუშენეს რა. ანუ მელია არის გენერალური გენერალური მდივანია. ფიქტიურად ჯერ კიდევ არის. გენერალური მდივანა, მდივნად დანიშნეს. ჯერ არც პირველი მომისმინე და არც მეორე დამინახავს, არც ბოდიში და არც გადადგობა. მე ხარს გიჭერდი და ისევ გიჭერ ნიკა, მაგრამ შენთვის რაჯობებს ამ ორიდან ერთ-ერთი აირჩიო. ეს ჩასაფრებულის პოზიცია არა, პარტიის დარჩევიდან მისი მხარდამჭერის პოზიცია. ხო, ნუ შიგნით არის დუღი. ნუ მხარდამჭერო ხარ ამას რო ეხა. ხო, ნუ გასაგები. შიგნით არის სერიოზული. მელიას დაერხა. მე გონი ქაკი ადუღდა შიგნით. ძალიან, ძალიან ცუდად. რომელიც იყო ნაცებში ქაკი ყოველთვის იყო. საკმარისი რაოდენობა. დაიწყო დუღილის პროცესი ეს. დაიწყო უკვე. ეს ფეკალური მასები დუღს და რაღაცა შორს უნდა ვიყოთ ამ პარტიისგან, რომ როცა გასწრება თავისივე წვენში მოიხარშო. რა თქმა უნდა. ეს რომ დაგენძრათ ნაცებო რა, დაგერხათ. იმიტომ დაგერხათ, რომ ძალიან ცუდი ხალხი ხართ. შეიძლება ესეთი ბაბლში ჩაიკეტეთ. რაღაცა ჩვენი ქვეყნისთვის არეულობა გინდათ. გინდათ აი ამ იდიოტი მანიაკის ხელისუფლებაში მომბრუნება, რომ გვაწამოს ისევ. არ გამოგივათ. განგება არის თქვენს წინაამდე. ანუ რა თქმა უნდა, არაფერი არ გამკვეთ. აი ახლა უკვე მართლა იმას აკეთებ,
რასაც ყოველთვის ველოდებოდი. თქვენივე წვენში იხარშებით და რასასიამოვნო საყურებელია, იცი აი, შეიძლება თქვენი უსუსურობა აი მალამოდმედება, რომ ქუჩაში ვერ გამოხედით, ვერაფერი ვერ ქენით, ხელებს ასავსავებ და ეხა აი Facebook-ში გინებების წერაში მაგრები ხართ, კი ბატონო. Facebook გენერლებო, მაგრამ დაგერხათ და აი ღირსებიც ხართ რა. და ქვენ ნაცებზე თუ ლაპარაკობთ, ეს არის ძალა, რომელიც ფაქტობრივად ყველა პრობლემას, რაც აქ ქვეყანას იწონებს, ეს იქნება, არ ვიცი, ლარის გაუფასურება, ეს იქნება რუსეთთან ფრენების ჩაკეტვა, ეს იქნება ტურიზმის რაღაცა, ტურისტების შემოდინება, ყველანაირი, მოკლედ, რაღაცა ქვეყნისთვის ისეთი დესტრუქციული და დესტაბილიზაციის გეგმა რაც არის, ყველაფერს ხარს უჭერენ. აგერ ეხა რომან გოცირიძე ლარის გამყარების ტენდენციაზე საუბრობს ირიბად და იმპლიციტურად, თუ როგორი არასწორი რამა. მიაკერა უკვე რაღაც რუსეთის ამბავია? არა, ეროვნული ბანკი როგორ არასწორად იქცევა და ახლობით მაგას ამბობს. და სადმე უეჭველი უნდა გარიოს რუსეთი. დღეს თუ არ გარია, უახლოეს დღეებში შექმნა სტატუსი რუსეთის თემა არის, ეგ და ჩვენ არ უნდა გაგვიხარდეს რომ არის. იმიტომ რომ გარე ფაქტორებზე ხო არის დავიდა. ამათი დედავად. ევე პირველი. ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ამოცანაა, ყოველგვარი კანონის დაცვით და ყველანაირი ფორმალურობის დაცვით, თქვენ როგორც სატელევიზიო არღი აღარ იყოთ, ანუ იმენად დაბალი რეიტინგი გქონდეთ, ან კანონი შეიცვალოს ისეთ რომ აი ამ მაიმუნობის და ვირიშულობისთვის, რასაც თქვენ ისეთი სანქციები ვიტყვი რა, ისეთი სანქციები დაკეცოთ, რომ აი ანიჰილირდეთ რა. ეს თქვენ რო ვერ გაიგოთ და მე რო ვიღაცოდნეს. ვიღაცოდნეს რო კითხოთ რა არის ანიჰილაცია რა. არ შეიძლება თქვენ არ შეიძლება გქონდეთ მაუწყებლობა. ეს არის სამარცხვინო რამ. საქართველო და რუსეთი რაგბიში დამეგობრდნენ. ესეთი იქეძნური პოსტი დადეს. უკომენტაროთ რუსეთი და ამონარიდი. რუსეთი ჩვენი კონკურენტია და ძალიან გამოდგება მართან ერთად შეკრების გავლა და ეხა წერილს კითხულობენ რა. საქართველოს რაგბის კავშირი. მოგესალმებით. მოგეხსენებთ შვიდკაცა ეროვნული ნაკრები 24 თებერვალი 1 მარტი გეგმავს ქუთაისში შეკრების გამართვას. ამ პერიოდში რუსეთის ეროვნული შვიდკაცა ნაკრები ჩამოდის საქართველოში და გეგმავს ჩვენს ნაკრებთან ერთად საერთო შეკრება გამართოს ქუთაისის ბაზაზე. მოგახსენებთ, რომ რუსეთი ჩვენი კონკურენტია მსოფლიო საკოლექციო ტურნირებში და ძალიან გამოგვადგენდა მათთან ერთად შეკრების გავლა და მათთან თამაში. გთხოვთ, ქვემო აღნიშნული მოთამაშე გამოუშვან, გამოშვებული იქნან მაგ პერიოდში კლუბიდან. ანუ ვიღაც კლუბს წერს რა. და აი ეს რადმე იჩნიეთ ხალხო? ანუ ხვდები? კი, კი, რა თქმა უნდა. აი ეს მიიჩნიეს კოლაბორაციონიზმად, ხო? როგორი მავნებლები ხართ? თქვენ ასე ხართ? სუსიაბანზე გიხარიათ რუსებს რო უგებთ რა? სუტყვილად. ეს რა არის ხალხო? მარა შავა მაგ კოლაბორაციონიზმს ეშველება მალე. ალბათ, იმედი ანტისაოკუპაციო რა ჩამოყალიბდა? აი მერცო. მე მოუწევს ენა. მეც არა თუ კუტიმა უკან რატო დაიხია. ხო და რა ქვია? რაღაცა. ანტისაოკუპაციო საბჭო. საბჭო. შედიან უძლიერესები, ნაცები. ელენე ხოშტარია, ლევან სამუშია, დავით კაცარავა და ნაცები. ჯონ რიდი. ხო, ვინ? ნაცები ზოგადად. არა, იმ ფოტოში ვინ იყვნენ? მოიცადე. კაი, მე უნდა. მე ლაშაღლონდი. ვინც არ იყო მე? ლაშაღლონდი. ეგ მაინტერესებს. ირაკლიღლონდ ლაშაღლონდს რას ვერჩით? ხო, მოიცადე ერთი წუთი დიო. გიგაბოკერია რატო არის? ისაუბრეთ თქვენ. გიგაბოკერია არ არის, ხო? ხო, რატო არ არის? რავი, აქ გლონტიც არ არის. აა, ის არის. გიგაბოკერს მან და აქ ევე პირველზე რო წამყვანია, მანამდე რო თავისუფალ დემოკრატებში რო იყო. უა, აა. ბუკაკი არა, ბუკა. ვაჩეკი არა. ბუკა არა? ბაჩოკი არა და კარჩე ვინც დედამ დაწყევლა ყველა არის იქ ქაცარავას ეგიდით რომ შეიკრიბება პოლიტიკოსი ის პოლიტიკოსი ხო არ არსებობს არის რემბოს მიმხარე ხო იქ უეჭველი ურთავს მუსიკას დენ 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 სია ბანდი რემბოს მიმხარეები არიან ეგენი რა სერიოზულად ეს მარაზმი თავის ტელევიზია მიშაშულაძე არ არის ტაკნაზე დრო იყვიროს ბიჭო ალბათ იქნება, მაგრამ ეხა აქ ალბათ ლელო დროა აქ ავანგარდია რა წარმოდგენილი ამ ავანგარდში ვერ ჩაჯდა. ლელო დროა, ნაცები და მეოთხე ვინ არის? ნაცი არ არის. არის ნაციონალური მოძრაობა. ნუ მაშინ ანახე ფოტო. ბოკერია რატო არ არის? მე ძმაო, გლების ფოტო, რაც მაგ ნანახი იქ ნაცები არ არის. ბოკერია რატო არ არის? ბოკერია ბიჭო ინტელექტუალი ტიპია და ეს საველე სამუშაოებში როგორ შეიძლება მაგის დაკარგვა. შეგონია ვერ განახებდი ამ ფოტოს? წავიდა. მართლა არის? აბა გაუშვით ეს ფოტოა. აი ნაცი. 4 ოზრო პარტია. ნაცი მანახე.
ნუ აქ არ არის, მაგრამ ერთი წუთით რა. ბარამიძე ძმაო. აუა. მიშაზე მეტად ნაცნობი. გავდავარ. ბარამიძე. კი, კი, სორი. ვანაღვინჯილია. კი, კი, სო, кай. ჰა. და ეს გლონტი ვინ არის მეტა? გლონტი არავინ არ არის, кай. სულ სუდები, სულ არაჩვენები იმენა ეგ არის. აი ანტისაოკუპაციო საბჭო კანადა გუსებით. ამ სიხარულით მეგობრებო, ტოვებთ ეთერს. ამოიწეს რა ანტისაოკუპაციო. არა, ამ სიხარულით არა, შეგიძლიათ უკვე აღარ გეშინოდეთ თავისუფლად. რუსეთის ოკუპაციის უკრაინასაც აღარ. ხო, თავისუფლად შეგიძლიათ დაიძინოთ. ყველაფერი ყველაფერი გაიასნებული. ხო, არ ვიცი, ავტოფარეხები ღია დატოვეთ, მანქანებიც ღია დატოვეთ. არა, არა, მორჩა, სერიოზული ხალხი მოვიდა. ხო, მორჩა რა. სერიოზული ხალხი მოვიდა. არავითარი. ხო, მორჩა. და აი ამ სიხარულით გემშვიდობებით ნახვამდის ხვალამდე. ხვალამდე. ნახვამდის.